საკმაოდ ისეთი მოღუნე ამინდი არის. გადავინაც რომ საკმაოდ უკვე რუსეთი, რუსეთი ომსკაია უღლესა, მაგრამ დაახლოებით უკვე რუსეთი სხვა დაახლოებით ომსკის რაიონი -33-24 გრადუსი ღირვა. დაგეგმიათ გვერდები და გაზრობია ცივი, მაგრამ მე ამბობ, მოსკოვში, მოსკოვში ნუ ფემოთ არის უკვე რამდენი, მაგრამ არ გეუბნები, მაგრამ საერთოდ არაფერს მა არის. რა შეიძლება დაახლოებით? გადი რა. გადი რა. Ne var ki? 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 Ne var ki?
დეტალები ფაქტის ახალია ძმაკაცი ტიპი არაშუაშია ისაუ ვიღაც გოგო მომწონდა თუ რაღაცაა თანაკუიავდა ვისაუდა ვინარმე გინდა ფულს მართლევდა მერე ფულს გართმევდა ფულს გართმევდა არა რას ვარტმევდი უბრალოდ კიხე ფული ხო არა გაგმეცი გაჭუბდი შეხმას რო ვიღებ მერე კიდე რაო რაო მერე თუ გაინტერესებს ვისაუ საჩუქარიო და რაღაცები მართლალებდა იტყუება ჩუმად რა ჩუმად რადგან ტირის იმიტომ არის მართალი ხო ხო რადგან ტირის იმიტომ არის მართალი მასე მეც ვიცი ხო იტირე და მაშინ შეძლა გიჯერე ა ვიტირო არა ხო ვიტირო არა ხო ვიტრო ხო აა ვიტირო არა სამიჯერე აბა ეს გიბობა ხო არა ვიტირი ნოაფერისტა ბიჭო რა გვაფერინო რა გამოიო ჩემ ბრალი არ არის უბრალოდ ისა რა ქვია ფული მთხოვე და და მე ვაფშვიდებდი იქით და კიდე ჩემი ბრალია რაბა ვისი ბრალია კიდე ყველას და ყველა პრიზ ბრალი არის ხო ბავშვაში სათამაშო მატარებელი მისდოდა და ჩემ მეზობლის ბავშვს ქონდა და მე არ ქონდა რა რა კიდე ისა ას მუთი არ ქონდა და არ ველოსიპედი არ ხანდა და ძალიან მიძულა მაგრამ არ ქონდა სათამაშოები და ანუ ყმები და ჯოხები თამაშობდი აი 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 ხო დაწყნარდი რა გეკო და მე დაიჯო ბიჭო კაცი არა ხარ რაჭის მე მე რა კაცო ჩვენ ხო ვიტირეთ და დავწყნარდი ე აი ძვეთ ყველა დიო რაჭის რაჭის ამ ახლა ამას აუხსენი რაჭის ზვიოს რა მე იქნებ დაგეხმარო რამე აა შენ რითი შეგიძლია დაეხმარო შანს რაჭის გაკეთება მეც შემიძლია კაი რას გაგვიკეთე ყველაფერს ყველაფერს რაც შემიძლია ეხლა არ მინდა ავჩქარდე და მწარი დასკვნები გამოვიტანო ამიტომ დააკონკრეტე რა რისი გაკეთება შეგიძლია შემიძლია ჭკვიანური ჩემო მეტი არაფერი მეტი რა გინდა? აუ, ესე იგი მაინც ავჩქარდი და მწარი დასკვნა გამომიტანია, ბოდიში. მითხარი რა გჭირს რა ნერვი? აა, ვიდე ავტის და ამჭერდები რა ვიცი. ო, მე კიდე 150 ლარი მინდა. ო, მე კიდე ე, მე არაფერი არ მინდა? ო, არაფერი არ მინდა. აა, მშია. ო, მე ხარ ეს ხა რეპეტიტორობა? რა უნდა ვასწავლო? ირთული ფიზიკა, რა უნდა ასწავლო? რა? რა ირთული? ბიჭო, სამსახიობო ოსტატობა. დამწყებ სახიობებს ამალიდან. კარგი, კი ბატონო, ვასწავლი, მაგრამ ეს დამწყები მსახიობები საიდან ამიყვანო? მე მოგიყვან. შენ საიდან? ხო. ჩემი თანაკურსელია, ჩემი მეგობარია და ძალიან უნდა სახიობობა. კონსერვატორიაში. კონსერვატორიაში დაურეკავდა რომ ეტყვირო ეს ფოცხვერია ბიჭი იძლევა იმ სამსახიობო ოსტატობის გაკვეთილებს. როგორ დაფასე? ნის სტანისლავსკის მეთოდი აქვს ესე უკვე. რა? რა რა გაგიგია? გარდასახვა სტანისლავსკის მეთოდით როლში შეჭრა. ფოცხვერია აქვს. დასაგებია. თანთიანი კურსი. თვეში 50 ლარი, ხო გაცხო? აი, იცი რა მაწყობს? ერთთვიანი კურსი კურსი და თვეში 150 ლარი. აუ, თუ ასწავლე, მაგრამ საფუძვლიანად ასწავლე, რა დაგემარ. აუ, სამითვე რა ამბავი ახლა 150 ლარი გული მო, თავი მოვიდა სამითვე. სამაგიეროდ კარგი მოსწავლე თუ გეყოლება წარმატებებს მიაღწევ შენ გაითხოვ სახელს და ცოტა ხანში მსურველების რიგები დაგიწკება ო მართალია ჩემი პრობლემა მოგვარებულია კი მაგრამ რა იცი რომ დათანხმდება ისო ანეკო აი ვინ არ დაგთანხმდება ვინ არ დაგთანხმდება ფოცხვერია ბიჭის მოსწავლეობაზე ვასწავლე ყველაფერს ვასწავლე ეჭვს ვასწავლე რა ვიცი ჭკვიანურ გამოხედვას ვასწავლე კატისებრთა ოჯახის ფსიქოლოგიას ვასწავლე ფოცხვერი მიტყტომას ვასწავლე ბრა ა? აი, გაი, ამის პრობლემა გადაწყვეტილია. ამას რა უნდა? გამაჩერეთ მე მაგარ ვიდა ტირილი. მე მიშოიდან ისწავლი და ვკარგე მომხვე. ორგანიზმ ჩიმარილის ნაკლებობას აღძლო. არილის ნაკლებობა არა ის. ვერდლა გეუნა მიშო არ გჟერა. რომანო დავიჟერო ბიჭო, არ ვარ მიგზნია მარილის ნაკლებობა, რა სულელა. არც მე. შენ მე მიგზნია, ოღონდ საჭმელში. კაი ძიო. შენ
შენს შეგეხება, მე ვერაფრით ვერ დაგეხმარები. შენ თვითონ დაიყონე შენი თავი მცელი. ვეღარ ისე შეგონია რომ უნდა უყარვა ვერ ამყანს და რა უკრა და. მომისმინე, ხა მე დავურეკავ ნინი. ეს ნინი? ო. აი. ო, ო. შენ მოსწავლეს ხია ნინი, დაიმახსოვრე. ა, ნინი, ნი, ნი. შეიძლება დადი ოთახში ჩაიკეტე და დაწნადი ბოლოს-ბოლოს, კარგი? იშველის ვითომა. გიშველის, აუცილებლად გიშველის. თან ის გოგორომოვა, ესე ატირებული ხوار დახტები. და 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 დაწერი ვანდა. შემოხედავ. მოვა ხო? კი, მალე მოვა. ანი რა მაინტერესებს იცი? სათვალე ხომ არ გავიკეთე უფრო სოლიდურობისა და ინტელიგენტურობისთვის? არა, არ მინდა რა. შენ და ხალხი რომ გავიკეთო? ისე. როგორც ტურისტვის, ვაშკაცობისა და რესპექტაბილურობისთვის. არა, არ გინდა რა, არ გინდა. არა. მანიკური? სისთვის. სინაზისა და სისასოთ. აა, მორჩი რა ხა სისურელად მორჩი. აი ბო. მოგენ მოვიდა. მოვიდა? რომელი ეპიზოდი მოგეთ? აი, რომელი, აი, სცენაზე რომ გამორბიხარ და მთავარდ მისრომ სიგარეთ აქვს, აი, აი ის თამაშეთ, აი რაღაც განსხვავებული, ძალიან მაგარი. უი, ეგ არ მითამაშია, იმ ბოთეს ჩემი სიგარეტი გაყვა. და მე მეოთხე მოქმედებამდე არ გამოვდიოდი და სიგარეტო რა გაძლევს და. მართლა ხო, მე რეჟისტორთან უსიამოვნება მომივიდა, მაგის გამო და სიგარეტი თავი დავანებე. ხო, კარგი, კარგი, მოვრჩეთ ახლა, ახლა ჩვენ საქმეს მიხედე. თქვენ ესე იგი მსახიობობა. აი, ძალიან. აი, ძალიან. მერე თქვენ გაცნობიერებული გაქვთ რამ ხელა პასუხის გებლობაა ეს ოთად გახარ სცენაზე და მაყურებლისთვის აცოცხლებ დავით აღმაშენებელს ჰამლეტს ნაპოლეონს რიჩარდ მესამეს ფოცხვერიაბიჯს კი მაგრამ იცით მე ჰოლივუდში ჰოლივუდში რატო ნუ აი ბევრად მაგარი პონტია მაგალითად ხელფასებს არ გიგვიანებენ და ვაფშე თავისუფალი ცხოვრება ო თავისუფალი ცხოვრება კარგი კარგი დავიწყებთ დავიწყებთ იცით რა არის აი სანამ დავიწყებეთ ჩემი ის უსტეს აინტერესოა გისმენიაც. ისტორი აი როგორც კი აი ვინმე ბიჭი მომეწონება აი ეგრევე რაღაც აი კომპლექსები და აი ხმასოები და მე რა რა პრობლემა? როგორ რა პრობლემაა ეხლა? ჰოლივუდში რო წავალ ბრიტიცან ბენაფლექთან რომ ექნება სათამაშო იქ რომ გავჩუნდები და ხმასო ვერ ამოვიდა. ესე იგი ჩარლი ჩაპლინის დროს რომ გეცხოვრათ რა დიდი მსახიობი დადგებოდით ასე ხარ? ა კარგი დავიწყოთ, დავიწყოთ, არ არის პრობლემა. მიჩვევაზეა ყველა. დავიწყოთ. ისმენთ აესტრო. კარგი, დასაწყისისთვის რამე მარტივია. აი მაგალითად ჰამლეტის მონოლოგი. ხოფნა არ ხო? სადე? ხოფნა. ო, არა. მეტი განცდა. განცდა დამანახე. ხოფნა არ ხოფნა საკითხა. არა, არა. ექსპრესია. ხოფნა არ ხოფნა ის საკითხავი მხო. ო, კარგია, უბრალოდ ვოთ ბრხმამა ბრხმამა სრული მობილიზაცია მჭირდება ესე იგი იფიქრე მხოლოდ ყოფნა არ ყოფნაზე ან ყოფნაზე ან არ ყოფნაზე ან ორივეზე ერთად აბა დავიწყებთ ახლა 1 2 3 წავიდა ბიჯო ნინი დაი ნინი ყოფნა არ ყოფნა ნინი რა ხდება? ალო, ალო, ნინი. რა ხდება? მიამოეწონა.
Ama kuyat, bana ruhluna mamışalıya